ايه وي خاطر يوتيوبر يعني ها قلنا رومي يوتيوبر سادر يا يوتيوبر سادر هي ما يوتيوبر يا رقم يا شنخس ما يرا رام كويا تواي ميدي شو ما گره بیخارد اگه چون یوتیوبری وا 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 خد شه خده شه خده شن یوتیوبرز او را ماوسی اخو ار غداو زان مگاریا او ماش اخمت زولارد ویده بیچو ای ساستاو ساستاو اخا موئیچقت موئیچقت مد موئیچقت مومیسمیلت مومیسمیلت آی موئیچقت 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 شکیتخوا ماک ارتی تکونتان 82 3 შეკითხვა მაქვს. შეკითხვა მაქვს. ჩემს არხს გამოიწერთ? კი. მადლობა. აბა, სასტავ, დაგემშვიდობებით. ერთი გამოწერ კიდე. ე დაო, აი ესე უნდა. გამაცინო, არ გამაცინო. ირაკლი არ გამაცინო. ვაი მე. ვაი მე. გამარჯობა. ოცა საოცარი ტიპები არიან შეფილი. აა ხო, ბაზარი არა. და ესე მიტოვებ აქ აკაურობას? არ წახვიდეთ ხო? არ წახვიდე არ გამტოვო შენი სუნთქვა ჩემთვის ყველაფერია. ოიოი, მამოს კი არ უთხარ ეგ სიტყვა. პროს გაიგო რა სხვა. გამარჯობა. ბიჭო, იუტუბერი ხარ? ფეგეჯიტი. ოკეი. არხი რო არ ვიცი როგორ უნდა გამოვიწერო არ. შავთეთრი ლოგოა. სლენდერო. შომალობა მერე დაგირეკა. აბა ჰა. რამ რუსო? ხომ გაგზანახი მაგდა გვარი ვიდეოები. ვიფიქრე მეც ვისაუ. ჰა? არ არის, რამ რუსო არ არის ეს? რო ვინ არის? კიდე იცოდე. კი, ეხლა ვიმა ესე გადავიდე. თან იქნებ მოგეწონოს, რა ვიცი. არ გეტყვი რომ გამოიწერე, მაგას შენ გადაწყვეტა. აგისტრდება. აუცილებლად გამოიწერე, აი ახან გეიმინგი არ ხდებს. არა მარტო. კარგი ხავი. როგორ ახარ? კარგად. გონ, გონ. ჯოშ. გონ. გონ. ხა. მაგარი სახელია, სულ შეიძლება ეგეც სახელი არ გამიგია და ძალიან მაგარია. კაი. წავედი მე. კვენტინა უეა გვინაა ერთად მისია ესე ზახტი სულე ხარ გაუწე ვისი ზახტი ვეთ ვისი ესეთი აუ გამოჩ გამარჯობა ბავშვებო, როგორ ახარ? კარგად ვარ. არამიჩავს, მადლობა. სახელი? გიორგი. გიორგი. ბექა. უკანას რა ქვია? თაზო. თაზო. ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან სხვათა შორის. YouTube-ს თუ უყურებთ? მოსალოდნელი შეკითხვა იყო, ხო? კაი, რა სახის ვიდეოებს უყურებთ ხშირად? ყველანაირი. Вообще ყველანაირი. იქნება ეს გეიმინგი თუ რაც გინდა? კაი, მაშინ ერთ ჩანელს დაგილინკავს და თქვენ გადაწყვეტეთ მე რა უნახნათ. რა ვიცი, მე არაფერს არ გეტყვით. ძალიან კარგი. მე დაგხვდებით ახლა.
გესმის მეგობარო ჩემი? შევაშინე მგონი. გამარჯობა, გესალმით, როგორ ბრძანდებით? სკარი გაგიდე, განაგარა ხო. ყორსეკი სიმღერა. ვალსრემი. გესმის ჩემი? გამარჯობა, ძლის, ძლის, შევხედეთ როგორ ბრძანდებით. ქართველი ვარ, კი, ქართველი ვარ, ეს ფლაგი მახატი არ ვიცი რატომ ეთონას. კარაბადი. მიკროფონი გაქვთ? კი, მაქვს. ძალიან კარგი, ბატონო, როგორ ბრძანდები, თავს როგორ ვსდობთ? მადლობა. ძალიან კარგი. მეცესე, მადლობა. ისვენებთ? კი, ბატონო. ფენერია, მაშინ დაგტოვებთ, აი ისვენეთ. კარჯელი, ხარძმა. Что? Я грузин. Алло. Ты грузин? Я Да, пока. Пока. А бай царти цаби картели, картели вар, картели вар. Хо, хо. Როგორ ახარ? Карга, че როგორ? Ара мишос. Архи ро მოგწერ, გამოიწერ? კი, ძმა. წაიკითხე ლინკის ბოლოს არის ეს. ხო, კარგი ძმა, მადლობა. გაიხარე. გაიხარე, მე გამოვიწერ. აბაჰა. აბა. Hi. Hi. Who are you? Who are you? Who are you? Картоли ხარ ბიჭო? А, შენ, ო, მეც YouTube-ს ხარ. YouTube-ს უყურებ? Ანუ, კი, მაქვს არხი, მაგრამ ეხლა ამ მომენტში არა. ამ მომენტში არ უყურებ. კაი, ერთ ერთს და კი ლინკავ და თუ სურვილი გექნება, მე შეხედე რა ვიცი. რა პრობლემა? მე ხა. როცა კი. ახარ გადადის. არა უშავს დააკოპირე გადავა, ანუ გავკოპი ფეისტი და ეს არა აქ ფუნქცია ამ საიტრო ლინკიდან გადავდეს პირდაპირ რატომღაც. გამოიწერეთ არხი და ალაიქეთ ეს ვიდეოს, კიდე უფრო მრავალი სახალისო ვიდეოს სანახავად, ზირთად გეიმპლეებზე ეს რაღაცას აღარ გავაკეთებ ალბათ, რა ვიცი. მაინც. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და ფეისტი.